თბილისი საცხოვრებლად ერთ-ერთი არასასურველი ქალაქია მსოფლიოში. Საერთაშორისო ორგანიზაცია ECA International-ის კვლევის მიხედვით, 400 ქალაქ შორის საქართველოს დედაქალაქმა 199 ადგილი დაიკავა. Სარეიტინგო სიის შედგენისას გაითვალისწინებული იყო ის ძირითადი ფაქტორები, რომლებიც ქალაქს მაცხოვრებლებისთვის კომფორტულ გარემოდ აქცევს. Მათ შორის ჯანდაცვა, სოციალური და ეკოლოგიური გარემო, ტრანსპორტი, კომუნიკაციები. თბილისის და საქართველოს ქალაქების პრობლემებზე არქიტექტორ ურბანისტი ლადო ვარდოსანიძე. Საღამშვიდობისა ბატონო ლადო, დიდი მოგზაურობისთვის და სანამ თბილისზე გადავალთ, ლაზიკაზე ჩამრჩა ქალბატონი ნინო შემდეგ. ქალბატონი ნინო ბზანა რომ არ არსებობს პროექტი, რომელიც გარემოზე ზემოქმედებას დაითვლის ამ შემთხვევაში, მაგრამ იქნება არქიტექტურული პროექტი, მაინც არსებობს და იქნება თქვენ გინახავთ, როგორი იქნება ეს ქალაქი, რაზე არის საუბარი. ერთი მხრივ თითქოს თემა მოიწურა, ქალბატონი ნინო საკმაოდ გაშალა ეკოლოგიური, ასე ვთქვათ, პარამეტრი ამ იდეისა, რაც მართლაგადამწყვეტია სინამდვილეში. Თუმცა არსებობს სხვა გარემოებებიც, მოგახსენებათ ურბანისტიკის თეორიაში გამოვყოთ ქალაქ წარმოქმნილ ფაქტორებს. ლაზიკის შემთხვევაში ეს თლათ ნათელი არ არის ჩვენთვის ურბანისტებისთვის. Da, შეიძლება ზოგადად ითქვას. Მარტივად რომ თქვა, აუნ არსებობდეს რაღაც მიზეზი, რის გამოც შეიძლება ხალხი. Ქალაქის ფაქტორები და ასეთი რამ. საქართველოს ისტორიაში, უახლეს ისტორიაში ჩვენ ქონდა, მე მგონი თქვენ ახსენეთ რუსთავი. მე დაუმატებდი კიდე მადნეულს, რომლის ქალაქის წარმოქმნილი ფაქტორი იყო ის, ასე ვთქვათ, წარმოება. პოლიმეტალებისა და ოქროს წარმოება, რომელიც აუცილებელს ხდიდა იქვე, აი ამ წარმოების ბაზაზე ქალაქის, ასე ვთქვათ, გაჩენას. სოფლიო პრაქტიკამაც იცის, ასე ვთქვათ, ახალი ქალაქების ფილოსოფია, რომელიც ეფუძნება ძირითადად ეკონომიკურ ფაქტორებს, მაგრამ ხანდახან წმინდა პოლიტიკური ფაქტორებიც ერევა ამაში და არა მარტო ქალაქები, არამედ დედაქალაქები, ნუ პეტერბურგი ნახსენები იყო. ქალაქი ბრაზილია თუ გნებავთ, ეს იყო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ბრაზილიის სურვილი ახალი პოზიციის მოპოვებისა მსოფლიო, ასე ვთქვათ, ასპარეზზე. Tundas Indoetis Pendjabi shtatis dedakhalaki Chandigarhi Le Corbusier-s mier daprojektebuli, tundas Australiis dedakhalaki Canberra tavizroze akhali khalaki 120 tslis tsin daprojektebuli Astana da ase shemdeg. Ase rom tvit es ase vtkvat idea, mai da mais vtkvat soplio urbanistikashi novatoruli araris, magram მე უფრო სხვა რამე მაწუხებს, რომ ამ შემთხვევაში გაცილებით მეტია, ნუ მათემატიკური ენით რო ვილაპარაკოთ, გაცილებით მეტია უცნობი ვიდრე განტოლება. ასე რომ ამ თემაში ჩაღრმავება მე ნამდვილად გამიჭირდება. კარგი, მაშინ თბილისს დაუბრუნდეთ. ერთ-ერთი არაკომფორტული ქალაქი, მეორასე, ნუ 199 ადგილზე 400-დან. Რატო რა იწვევს ამას თქვენი აზრით? იცით, მე საერთოდ საკმაოდ უნდობლობით უყურებ ნებისმიერ რეიტინგებს. კი ბატონო, პოლიტიკური იქნება თუ ურბანისტული და ასე შემდეგ. მე არ მგონი რომ თბილისია დისკომფორტული ქალაქი. ნუ ამაზე მეტყველებს თუნდაც ჩვენი დედაქალაქის სოციალური განზომილება. ნებისმიერი უცხოელი ძალიან კომფორტულად ცნობს თავს თუ შეეხება სოციალურ გარემოს. ქალაქი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ადგილობრივები ნაკლებად კომფორტულად გრძნობენ უცხოელები უკეთესად. შესაძლებელია, მაგრამ იცით, ესეც დამოკიდებულია, თქვათ, ვინ ეკითხება, რა პარამეტრები შედის ამაში და ასე შემდეგ. მე მაგალითად ხედავ გარკვეულ პროგრესსაც ქალაქის ცხოვრებაში უთუოდ. არის ხარვეზები, რაზედაც ნუ ვცდილობ ჩემი პოზიციებიდან ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებას ვაგზნობინო, შევახსენო. ასე რომ მე არ მგონია რომ ეს ადგილი იყოს დამსახურებული თბილისის მიერ. კარგი, ურბანისტიკა როგორც ეს უფრო მეცნიერებაა თუ ხელოვნებაა, თუ ეს გადაკვეთაზეა, თუ აი როგორია? ესეთ კომპლექსური მიდგომა ამ შემთხვევაში ცხადია ურბანისტიკა და რაც მთავარია, ბოლო დროს უფრო ძალუმად შემოდის სოციალური განზომილება. ანუ urban management თუ გნებავთ, ასე ვთქვათ, მოსახლეობის თანამონაწილეობა, ეგრეთ წოდებული თანამონაწილეობითი დაგეგმვა. ასე შემდეგ, ანუ წმინდა ტექნოკრატიული ხედვი და ნელ-ნელა გადავდივართ, ანუ უბრალოდ უნდა გადავიდეთ აი ესეთი ჰუმანიტარულ, ჰუმანისტურ მიდგომაზე. ნუ ეს საკმაოდ სირთულეებთან არის დაკავშირებული და არა მარტო ხელისუფლების მხრიდან აი ამ პოზიციების უგულებელ ყოფაზეა დამოკიდებული, თვით ჩვენი მოსახლეობის მდგომარეობაც ქალაქური კულტურის პირდაპირ თქვა დაბალი დონე პრეტენზია მაქვს მე ჩემს თბილისელებთან ამ თვალსაზრისით, არა ნაკლებ დამაკოლებელია ვიდრე ხარვეზები ქალაქის მართვისა.
Patonul este zălian activ urat mîndinare. Observă, am as vera vinu eruar. Observă, chiar și suplă bizbom credă vreți să punem tei. Am zis reconstrucție, am șeine blubam. Da, asta șe. Orive azi arsebubs. Da, orive azi așchi deva salbat arsebubis suplăbam. Nu mă vorbă tuhani azi mai interesat. Am asta dacă ușire bici. Es a ganachle bunim șeine blubebi. Magali tot Batum sau ele pe care coala ze. Deci tii moduri calaki Batum i am tot să zicit. Rames mateps am khalakebs tu rames aqlebs me orive mosazreba momisven ertis qvi taueri 40 sartuli 60 sartuli 35 sartulze eshmakis borbalit nu ragat sainteresoa martlats albat jer ar ari ashenebuli magram nu isi kargas jgers me oris tu ekha qolas axsos batumi esde 2 sartuli ani 3 sartuliani kameruli tetri zalyan lamazi khalaki da imas tagas tavisi khibli khonda tavis ta Kalakebi vitardeba da versati kalaki verdar cheba isetat rogorits iqo tvkan 200 tslis tsin ragaza igashindeba ragaza daingreba ragaza sheizleba magra asidi radikaluri tsvilebebi ese utseb da ese strapat isit ra sheasakme chven qelas gvaxsos vitruvisis droindeli triada arkitektoris da matchuris kalakshelobis shefasebisa es ari funktsiuri momenti es ari gradoba saimedoba tugnebab da es ari estetikuri mkhari Ise se tocat vitardeba urbanisticași, se tocat diritat din soplio globaluri tendenție, birum, emat ebac ide meotre ganzomile, bakalakis branding, ia să vitroti. Sacme izgahlautrum, dres, soplioși, imdenat, kehne bi agarașe dis concurenția și rogorți kalakebi, vineidan, kasni lia sazgrebi, se tocat finanțebis, adamianebis, da, se tocat ideebis, se tocat muzreoba, tavisopalia. Da, am dena calache bizdoneze, cam să prebulia concurenția. Concurentul Nariano Bari, suke, calachis, ertertim, tavari, maciunebeli, parametri, da, tu gnebat, sa sorveli, mizanitski. Am tu asa zrisit, bevrilia mi rasketteba, se tu gnebat, tre sakartolos, sakartolos calachepsi, em sahureba calache biz brandings. Magalitat? Magalitat Batumi. Batumis brandi, tu gnebat, igivet filisis brandingi. Talian s-a camatua, ahali hidi, s-a cuit o hidi, mă găsesc რომელიც Ai aset nișnebat, șerceulia, soret, accente bi, arhitecturile, razele, ce ne-am gândit. Am soret, ori șerceul, soret, am zis, sa gândit. Ai uetrat, gacita moda, șeminu, șenu, bebze, da, uetrat, oala, magali șenu, varați, cu tipul, și nu s-am zis, ce n-are, voi, hlesti. Sa tam rgene, as sartuli, ai nu, o zna ori, o zna hoti sartuli, uce, berdres, oala, sarkeși. Tbilisi შემთხვევაში, ნემო ბათუმის შემთხვევაში, თუ თბილისის შემთხვევაში ახალი ხიდი არის, თქვათ ბრენდის, ესე თქვათ იდენტიფიკატორი, თქვათ ბათუმის შემთხვევაში არის პიაცა. Ხო? ან შერატონის. Ან შერატონის შენობა, ან ხო, ნებოთ მეორე სასტუმროს. Არა, ხე ხამს გასვენიშო. Იქნებ უფრო სწორი იქნებოდა, რომ ზუსტად ბრენდინგისთვის გამოგვიყენებინა რაღაც უფრო Naționaluri, mă uit, este tot, upro, adgilobri. Am hits, principi, naționalul bara aus. Este tia, rahidia, șuși schidia, șeiz de băi de stilișit, șeiz de băi de Varșava și șeiz de bar, stata zarit. Cosmopolitul steriluria. Co, ghivatul. Ramne naționalul, ai tu brandul. Batumi și tu ași zalien gaguicir de voda. Mă gândesc să ne văd, Batumi, ai go erdbașa, tu șeiz de bar, stai cu as.
რუსული ევროპული ხალხშენებლობისას პოტყაიდაზე და ამაყობდა იმ დროინდელი რუსეთის ხელისუფლება, რომ ეს არის შავი ზღვისპირეთის ნიცა. Ასეთი მეტაფორული შედარებაც იყო. ამდენად იქ რაღაცა ეროვნული მომენტების წარმოჩენა საკმაოდ გაგვიჭირდება ბათუმში. Თბილისში ალბათ ეს მეტად იყო შესაძლებელი, მაგრამ იმასაც გაუსვათ ხაზი, რომ თბილისი ინტერნაციონალური ქალაქი იყო ყოველთვის. Მოგასვენებათ. Ხო, შემო ნაციონალური სიტყვა ნაციონალური შემო ამ შემთხვევაში არასწორად იყო. რეგიონული ვთქვათ ალბათ. Да, რეგიონული. შეიძლება რეგიონული. თბილისური, მოდი ესე. თბილისური, ვინაიდან ახლა მე მგონი იმ დასკრამდე მივდივართ ყველანი, რომ არსებობს თბილისური სუბკულტურა, უთუოდ, რომელიც პრინციპულად განსხვავდება ქართული კულტურისგან, არის მისი ნაწილი, მაგრამ ძალიან სპეციფიკური, ასე ვთქვათ, სუბკულტურაა. Ალბათ რაღაცის შეჭევა შეიძლებოდა, მაგრამ იმას უფრო მეტი ახსნა განმარტება და გატანა დაჭირდებოდა, ვიდრე ასეთ თვალშისაცემ, ვთქვათ, მაგალითს. Კარგი, კიდევ ერთი ასეთი საკითხი მაქვს. იგივე პლეხანოვთან, ანუ აღმაშენებლის გამზირთან დაკავშირებით. Ძალიან ბევრი განსხვავებული მოსაზრება არსებობს. Სიმართლე გითხრათ, მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ახლო-მახლო არის, ასე ვთქვათ, გაზრდილი და არაერთხელ ფეხი დამბილია ჯამილია აღმაშენებელზე, მართლა ძალიან ბევრი ახალი შენობა და ანუ ახალი როგორ, მაგრამ ახლა რა შევამჩნია, რომ ისინი არსებობდნენ და მართლა რაღაცები ახლა გამოჩნდა. მეორე მხრივ, უცებ გაქრა ყველა ხე აღმაშენებლის გამზირზე ერთ დღეში და დგას ნუ რაღაცა ტოტებია. ალბათ როდესმე გაიზრდება ხეებად, მაგრამ ესეც ხო რაღაც ურბანისტიკის ნაწილია, კი ბატონო, შენობები შენობებად, მაგრამ იცა ადამიანური ცხოვრების პირობები ქვაფენილი. წარმოიდგინე, რომ ალბათ ფანჯარას ვერ გააღებ აღმაშენებელზე თუ ცხოვრობ, იმიტომ რომ ნუ მოძრაობა მანქანების ქვაფენილზე ხმაური მუდმივად. Რამდენად ითვალისწინებს ჩვენი ხელისუფლება ესთეტიკის იქით მდგომ საკითხებს, მოდი ესე ვთქვა. ესთეტიკურად ლამაზია აღმოჩენებელი, ვერაფერს ვერ ეტყვი. ქვაფენილთა დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ასეთი მცდელობა იყო პეროსკაეს ახლედიანის ქუჩაზე და შემდეგ მოსახლეობის მოთხოვნით ისე ვაიყარა ეს, თქვა, ქვაფენილი, დაიგო ასფალტი. მოძრაობა დამშვიდა, თქვა, ხმაურის თვალსაზრისით. მე გეთანხმებით, რომ დავით აღმაშენებლის პროექტ, ვთქვათ, პროსპექტის რეკონსტრუქცია მეფთვილო თბილის შემატა ძალიან საინტერესო არქიტექტურული ხედები. ის ხეები, რომელიც გაზრდილი იყო და ასე ვთქვათ, ითვლიდა თვალსაზრისით დაახლოებით 80 წელს, ალბათ 30-იან წლების ხეები იყო. ასე ვთქვათ, მე მგონი აქ პრობლემა გვაქვს რასთან, იცით? ნაკლებ კომუნიკაციასთან, მოსახლეობასთან, მერიის მხრიდან. განმარტებული რომ ყოფილიყო ამოცანა, მიზანი, პერსპექტივა როგორი და ასე შემდეგ, გაცილებით ნაკლებად, ასე ვთქვათ, აჟიოტაჟის საგანი გახდებოდა ამ ხეების მოჭრა. რაც შეეხება პატარა ხეებს, არა, ახალ დარგულ ხეებს. საერთოდ დენდროლოგიაში რეკონსტრუქცია, რესტავრაცია ასეა მიღებული. არ შეიძლება რომ ნაწილი მოჭრა ხეებისა და ჩარგო მცირე პატარა ხეები და დაელოდო მათ გაზდას. ხო, დიდხანს მოგიწევს, თორე როგორ არ შეიძლება. არა, ეს მიუღებელია, თქვათ, იგივე ბაღ-პარკების რესტავრაციაში პრობლემაა, ეს ძალიან დიდი პრობლემაა, ვინაიდან თქვათ, ინსოლაციის თვალსაზრისით და შემდეგ მათ ჭირდებათ, ასე ვთქვათ, ისეთი გარემო. რამდენიმე წელიწადში ჩვენ დავინახავთ, თუ მოულით ამ ახალდარგულ ხეებს, ეს იქნება ურბანული გამწვანება და არა მიტოვებული, მივიწყებული და დაუარცხნელი, ასე ვთქვათ, ხეები, რომლებსაც მართლა დაფარა, დაკარგა არქიტექტურა. დღეს თუ დააკვირდებით, აი ჩვენი მაინც ვიყვი პლეხანოს, პლეხანოს, ან მიხეილის პროსპექტი, იქნება უფრო ზუსტად, რაღაცი წააგავს ნევის პროსპექტს პეტერბურგში. როგორც ანარეკლი იმდროინდელი ისე ურბანისტიკისა და ნევის პროსპექტი ერთ-ერთი შედევრად ითვლება, თქვა, სოფლიო ქალაქშენებლობაში, ერთ-ერთი საინტერესო, ასე ვთქვათ, კვანძია არქიტექტურული გეგმარებითი და ამდენად მე მგონი თბილისმა შეიძინა საკმაოდ საინტერესო ახალი რაკურსები თავის არქიტექტურის განვითარებაში. პლეხანოვია, მიხეილის პროსპექტი ნამდვილად ძალიან ლამაზი და ერთი კითხვა მაქვს კიდევ, ბატონო, თქვენ როგორც სპეციალისტი, როდესაც უყურებთ აი ქალაქშენებლობის სხვადასხვა ეტაპებს, როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ, აქვს თუ არა მთავრობას ერთიანი რაღაც რაციონალური გეგმა, რომელსაც მიყვება, თუ ეს უფრო სპონტანური ნაბიჯების ერთობლიობა? Მე მსმენია, რომ აი ხა თუნდაც გუშინ პრეზიდენტმა გამოაცხადა, რომ აეროპორტის გარშემო ვენახებიანა გააშენოს. აქეთ, ესე იგი, მარცხნივ იქნება ვენახებიო და მარჯვნივ იქნება უნივერსიტეტიო. რა უნივერსიტეტი, რატომ აეროპორტთან?
Mă picurup, ce-i realul are, sa mori bidgomis combinația. Ce-i zgma? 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 Da, gegmiuri, nabijebis, gadat gma, tvilisis, nu, ca să umge besepas. Magram, garcoțul a spontan, ori gata scotele, bibis, sari stvilis. Ai zis, dacă de bima, gălite, drumul, bibis, nații liașine, nații liașine, deba, zalien, nu, arut, tam trunul, imanam, zime, stabil, ce lebe, stau, ce mi-a zis, ahal, igzar, umed, izgai, cu anis, umed, smartlat, scar, igzar, uriazriar, amuze, eha, dacă te lia, pacte urat, nații li tangreuli, am, ger dau hartet, fulim, avachetet, eha, dau angriet. Se vede la gata să zvâșinem. Mereu am își nevoie să dau un tavol. Și se va mișta vede am își nevoie să dau iscript. Ar gaus strom este la gata câteva zomi era duitar de bău. Upro. Stăliam că vine uli să câte chiat filișii. Mă gândesc numărul primului problemă. Ce mi s-a zis mirtam o edani. Da, aram halut imit omrom. Tocat martlat strom. Generalul câteva da. Tocat concepția. Trei noi băștă vizi roze are coșet genili. Magram meure moment ierom. Absolut urat mohta dehumanizeba. Ai am cuvintea moedenis. Rad schel s-a rutscop, ceni, calakis, centri, schada schwa, moedan, ze gahle, chili, națiile, bis integrire vas. Rad s-a uțile, bis integrire vas. Uadam ienu sirce, tehnocratul sirce. S-a zugat de ebriu sirce, ceni, așcara dau carnet. Kweit, i cad, am o cuetilie, kweit, ai am bebertela zonidan. Cent tu se s-a risc, ala ze uprom, timneului aspecte. Ar fi zălind de mandu, bătut mandu, imediatul, raga se gamustor de bă, raga se șeiți de bă, raga se gauareste de bă, se hvala fel de bucate, se vrea să duce verta, va face asta. Este ca matrița cu bolo elemente, șega se ne trunt, când imosa trebuie, vi critic, ulișe nici nu bine, ne bi smeri să hes informația, șega izgled, mă goți odut electronul lui postit, mi s-a marze, romă să sahla ecran zahedot. Și au trebuit, ertmanin schoal, zustat atse, mețhreze, matrița și nahomtis.